თავი მერვე. უთხრა უფალმა იესოს. ნუ შეგეშინდება და ნუ შედრკები. თან წაიყვანე მთელი მეომარი ხალხი. ადექი და დაეცი ჰაღაის. იცოდე შენს ხელს ჩამიგდია ჰაღაის მეფე. მისი ხალხი, მისი ქალაქი და მისი ქვეყანა. ისე მოეკეცი ჰაღაის და მის მეფეს, როგორც იერიხონს და მის მეფეს მოეკეცი. ოღონდ ნადავლი და პირუტყვი წამოასხით თქვენთვის. ქალაქის უკან საფარი მოიწყვეთ. ადგა იესო და მთელი მეომარი ხალხი ჰაღაიზე გასალაშქრებლად. ამოარჩია იესომ 30,000 მაგარი ვაჟკაცი და გაგზავნა ღამით. ასე უბრძანა მათ. იცოდეთ, საფარში უნდა ისხდეთ ქალაქის უკან. შორს არ გასცდეთ ქალაქს და მზად იყავით. მე და დანარჩენი ხალხი, ვინც კი მახლავს, ქალაქს მივადგებით. როგორც კი მაშინდელივით გამოვლენ ჩვენს დასახვედრად, გავექცევით მათ. უკან გამოგყვებიან და ასე გამოვიტყვებთ ქალაქიდან, რადგან იფიქრებენ მაშინდელივეთ გაგვირბიანო და ჩვენც გავექცევით. მაშინ წამოიშალეთ საფარიდან და აიღეთ ქალაქი. ხელში ჩაგაგდებინებთ მას უფალი თქვენი ღმერთი. როცა ქალაქს დაიკავებთ, ცეცხლი წაუკიდეთ ქალაქს. უფლის სიტყვისამებრ მოიქეცით, იცოდეთ მე გიბრძანებთ. გაგზავნა ისინი იესომ და წავიდნენ საფარში. ჩასხდნენ ბეთელსა და ჰაღაის შორის დასავლეთით. იესომ კი თავის ხალხთან გაათია ის ღამე. ადგა დილა ადრიანად იესო. დაათვალიერა ხალხი და ისრაელის უხუცესებთან ერთად ჰაღაისკენ წაუძღვა ხალხს. მეომრები, ვინც მას ახლდნენ, ავიდნენ, მიუახლოვდნენ და გაუსწორდნენ ქალაქს და დაიბანაკეს ჰაღაის ჩრდილოეთით. ხევი იყო მათსა და ჰაღაის შორის. გამოარჩია 5,000-მდე კაცი და ჩაასაფრა ბეთელსა და ჰაღაის შორის ქალაქის დასავლეთით. მოაწყო ხალხმა მთელი ბანაკი ქალაქის ჩრდილოეთით რომ იყო და მისი ქუსლი ქალაქის დასავლეთით მოაქცია. გავიდა იმ ღამით იესო შუაგულ ველზე. როგორც კი ეს დაინახა ჰაღაის მეფემ, სასწრაფოდ აიმართნენ ქალაქის მამაკაცები და გავიდნენ ისრაელის წინააღმდეგ საბრძოლველად ის და მთელი მისი ხალხი დათქმულ ადგილას დავაკებაზე. არ იცოდა თუ მტერი იყო ჩასაფრებული ქალაქის უკან. თითქოს დამარცხდნენო უდაბნოსკენ უკვე იქცა მათგან იესო და მთელი ისრაელი. ტიჟინა დასცა ქალაქში მყოფმა ხალხმა და უკან დაედევნა მათ. დაედევნენ იესოს და მოსწყდნენ ქალაქს. კაცი შვილი არ დარჩენილა ჰაღაიში და ბეთელში ისრაელს რომ არ გაკიდებოდა უკან. ღია დატოვეს ქალაქი და დაედევნენ ისრაელს. უთხრა უფალმა იესოს. ჰაღაის მოუღერე შუბი, ხელში რომ გიჭირავს, რადგან ხელში ჩაგაგდებინებ მას. მოუღერა შუბი ხელში რომ ეჭირა იესომ ქალაქს. საჩქაროდ წამოიშალნენ ადგილიდან ჩასაფრებულნი და გაეშურნენ მისი ხელის მოღერებაზე. შევიდნენ ქალაქში, აიღეს და დაუყოვნებლივ ცეცხლს მისცეს იგი. უკან მოიხედეს ჰაღაელებმა და დაინახეს, რომ კვამლი ასდიოდა ქალაქს. გასაქცევი ადგილი აღარ დარჩათ, არც აქეთ, არც იქეთ. უდაბნოში გაქცეული ხალხი უკან გამოენთო მდევრებს. დაინახა იესომ და მთელმა ისრაელმა, რომ აღებული აქვს ქალაქი ჩასაფრებულ ჯარს და კვამლი ასდის ქალაქს და მობრუნდნენ და დასცხეს ჰაღაელებს. ისინიც გამოვიდნენ ქალაქიდან მათ დასახვედრად და ისრაელს შორის მოექცნენ ჰაღაელები. დასცხეს მათ და არავინ გაუშვიათ ცოცხალი. ხოლო ჰაღაელთა მეფე ცოცხლად შეიპყრეს და იესოს მიჰგვარეს. როცა მოათავა ისრაელმა ჰაღაის მცხოვრებთა ხოცვა-ჟლეტა ველზე უდაბნოში, სადამდეც მორეკეს ისინი და ყველანი უკლებლივ დაეცნენ מחვილისგან, მაშინ გაბრუნდა მთელი ისრაელი ჰაღაიში და מחვილით ამოწყვიტა დანარჩენი ხალხი. ამოწყდა იმ დღეს ჰაღაის მცხოვრებთაგან სულ 12,000 სული, კაცი და ქალი. იესოს არ ჩამოუღია ხელი, რომლითაც შუბი ჰქონდა მოღერებული, ვიდრე არ ამოწყვიტა მთელი ჰაღაი. მხოლოდ პირუტყვი და ნადავლი დაიტაცა ამ ქალაქიდან ისრაელმა, თანახმად უფლის სიტყვისა, რომელიც ნაბრძანები ჰქონდა იესოსთვის. გადაწვა იესომ ჰაღაი და სამარადისო ნანგრევებად უკაცრიელ ადგილად აქცია დღევანდლამდე. ხოლო ჰაღაის მეფე ხეზე ჩამოკიდა საღამომდე. ძის ჩასვლისას ბრძანა იესომ და ხიდან ჩამოხსნეს გვამი და ქალაქის კარიბჭესთან დააგდეს და ზედ ქვების დიდი ყორი აღმართეს, რომელიც დღემდეა შემორჩენილი. მაშინ აუგო იესომ სამსხვერპლო უფალს ისრაელის ღმერთს, ღებალის მთაზე,
როგორც ჰქონდა ნაბრძანები ღვთისმორჩილს მოსეს ისრაელიანთათვის, როგორც ეწერა მოსეს რჯულის წიგნში, სამსხვერპლო მთლიანი ლოდებისგან, რომლებისთვისაც რკინა არ მოუქნევიათ. აღუვლინეს მასზე უფალს აღსავლენი და შესწირეს სამადლობელი მსხვერპლი. იქ გადაწერა იესომ ქვებზე მოსეს რჯული, რომელიც დაწერილი ჰქონდა მოსეს ისრაელიანთა წინაშე. მთელი ისრაელი, მისი უხუცესობა, გამრიგენი და მისი მსაჯულები აქეთ-იქეთ ედგნენ კიდობანს ლევიანი მღვდლების უფლის აღთქმის კიდობნის მტვირთველთა საპირისპიროდ, როგორც მდგმურნი, ისე მკვიდრნი. ერთი ნახევარი გარიზიმის მთის მიმართულებით, მეორე ნახევარი ხებალის მთის მიმართულებით. როგორც ადრევე ჰქონდა ნაბრძანები მოსეს, უფლის მორჩილს, რათა კურთხეული ყოფილიყო ისრაელის ერი. ამის მერე წაიკითხა რჯულის სიტყვები, კურთხევა და შეჩვენება, როგორც ეწერა რჯულის წიგნში. არაფერი დარჩენილა მოსეს ნაბრძანებიდან, რომ არ წაეკითხოს იესოს ისრაელის მთელი კრებულის წინაშე, ქალებისთვის, ბავშვებისთვის და მდგმურებისთვის, მათთან რომ იყვნენ მოსულნი საცხოვრებლად.